მე რას ვფიქრობდი, ცი რომ ხო არ მიგვეგო პატივი იმისთვის ჯერ. რისთვის? სირაქნემასთვის. წავით ბუნუელის ხათრით. მაინც გონია რომ ამ ტექსტის მთავარი პერსონაჟი მკვდარი ბავშვები არიან. ტექსტში მე მახსოვს დედაჩემი როგორ მაცმევ და ქალის კაბებს. რატო კაცმევ? და ქუსლიან ფეხსაცმელზე ვდგებოდი და მეც მომწონდა ეს და ვიპრანჭებოდი სარკე. ჰალო. ოსტატი და მარგარიტას დასაწესი თუ გახსოვს, აკი ამდენი ფაუსტები და ოსტატი და მარგარიტა ამ წიგნში ერთ-ერთი მთავარია. ძაღლივით რომ მიყვარს. მთავარი გმირი, ხო თითქოს. არიზონადორუმი ხო დარჩა? საერთოდ გაქრა. მართლა? ხო, საწყალი გუსტურიცა. წაიკითხა დედამ ეს ტექსტი. სინამდვილეში ეს იყო არა წერილი დედას, არამედ წერილი მამას. იმიტომ რომ ქართველი დედა ხვეს მამაა სინამდვილეში. ესეთი ამენის დამთხოვა არ გინდა? არა უშვი. წიგნი რო გამოვამდ, როგორ წაიკითხავს შემ წიგს ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ ბიძინა ივანიშვილი არ წაიკითხა. არა, რო წარმოვიდგინოთ, რომ მიუტანეს. დაშვება გავაკეთეთ. ხო, დაშვება რა საერთოდ. შენ გავაკეთეთ, რომ ამ ორგანიზმში არის ინტელექტი. ისე არ დაბნელდეს, რომ აიმუნი ვერ გადავიღო. ბერძენი შუმა თქვა, რომ ჯოჯოხეთიაო. ეთახმები. ლევანმა თქვა ჯოჯოხეთიაო, მაგრამ აი თქვა წერალზე შეიძლება თქვა, რომ აიმუნობს რაღაცას. რა თქმა უნდა, ამაზე არ ვიცი, დიდი კომპლიმენტი იქნებოდა ჩემთვის. მართლა? ჩვენ ხო ილუზიას ვიქმნით, რომ თავის უფლები ვართ. ხო, ეს კიდე ტყვეა. რას გვეტყვის წერალი? კრემლი უნდა დაინგრის, როგორც კართაგენი.